всё. Всё, ეს არის ბოლო კონტრა. Всё, მოჭერი? მოჭერი, მოჭერი. არ ვიცი მე ეხლა თუ არ მოგიგე შენ განახებ. ეს შენ ეს მე, ეს შენ ეს მე, ეს მე ეს შენ. ეს მე, აჰა. კოზირია ჯვარი. ბურა! აა, ბურა, მოგიგე, მოგიგე. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. გამარჯობა. ოი, მობრძანდით, მობრძანდით. მობრძანდით, მობრძანდით. მობრძანდით. კარგად არის, კარგად. კარგად არის, კარგად არის, კარგად არის. დღეს ერთი პარტია მომიგო უკვე, აბა. დავბრძანდით, დავბრძანდით. ყველაფერი არის კარგად, ყველაფერი არის კარგად. კაცთა, აი ექიმო რა მოგიტანე იმეში. ვაიმე რატო წუდებოდი, ვაიმე. ესა ჩემი ეზოში არის. ვაიმე ღმერთო ჩემო, არა, არა მე მაგას მაგის გამომცემი. ხილია, ნახე. არა, როგორ გეკადრებ მე ამის გამომცემი არა. არა ბატონო, აი თხილია, ვაიმე როგორ მიყვარს თხილი. შინა როგორ არის? უხ ბიჭო რა მაგარი ბოდიში. ძალიან კარგია, ძალიან კარგია. კარგად, კარგად, კაცო, რა ეს არ დაუნდა დედა გენაცვალოს შენ. ძალიან კარგად. როგორ კარგად, არაფერი არ ტკივა ამას. არა. და არაფერი არაფერი არ ტკივა. ერთი წუთი რაღაცა. დიახ. ამ ბოლო დროს ექიმო რაღაცა სულ ვერ ვცნობ. ვერ ვცნობ. რაღაცა თითქოს აი ეგეთი თავის ნაჭუჭშიაო თითქოს. ბატონო? თითქოს თავის ნაჭუჭშიაო მოქცეული. ნაჭუჭში არის? ხო, მა. ო, იცის რა გერე, თაბაშირმა იცის, ხო? იცის თაბაშირ. თაბაშირმა იცის. კაი, თაბაშირმა. მე გავიგე, ხო, თუ თაბაშირ. ეს მოდი აბა. ლიფს ვაფშე არ არის შპაკლი. დედა გენაცვალა შენ. უი დედა. არსად არ არის შპაკლი. შენა მომხედე, ეზა, რა ქვია, ეს ბოდიში რა. ალო! აა შეხელე გაჭირებულად. ერთი წუთი ბოდიშს ვხდი რა. ალო! მოგიკვტა შენა დედა ხო. როგორ აქ. მოიტეხა? ხო. თაბაშირი უნდა მაგას, ხო იცი? ხო. თაბაში თეთრი როა, თეთრი. ხო, ეგ არის თაბაშირი, ხო, მომხედე. ბევრი არ მოგივიდეს, თორე ხო იცი მერე სურამში ზურაბის რა ხო. ხო. აჰა, კაი. აი ეს არის რა, მოგიტანე ისა. ხო. ვაფშე არსად არ არის. შენა, ვაფშე ეს არ ნახე. ელიაღაზე ბოლოში გავედი ძლივს ვიშოვე. ისა წუხანდეს რომ მიმაკლდა რა. ხო. მე დავამთავრებ გავივარ მერე რა ბარემ. მიდი ხო დავაი. მე ბოდიშს ვიხდი რა. ეხა საოპერაციონში მივალ და მე მოვალ. კაი, გენა. შენ მიხე. კაი. რა ხარ ბიჭო? რა თქვენ მშობელი ხართ არა? ხო, მშობელი ვარ, მა. ვაფშე არა გაქვთ იცი თქვენ? მე ხო დედა. ხო, მე კი დედა ვარ, მა. ვაფშე არა გაქვთ, ვაფშე. მე მამამისი არის გამოჭრილი. კოპიო მამამისი არის. დედა ერაზე. ჩემი შვილი სულ მამა. ამ პალატაში წევს ჩემი შვილი? დედაი, დედაი, ე მამამისი. სულო როგორ ხარ? სულო რა მოგივიდა სულო? ნელა ბიჭო. ნელა რა ფერები რა იყო ქალო? ხო ხარ? უკაცრავად. გამარჯობა. დამტვრეულ მოტოციკლეტს მიყიდის? თქვენ ყიდით? შეიძლება ვნახო? შეიძლება შეიძლება რომ ვნახო? მე გაჩვენებ გაღე ბიჭო, გაღე, გაღე, გავაკეთე ხო. ამის თუ არ მოგეწონა მეც მაქვს ერთი ცალი მერე და გაღე, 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 თავი. შენა გააგრძელე შენ საქმე, მიდი. დედა ნუ უყურებ შენა ნუ შეგეშინდები. ისე კოპიო მამა რა, აი როგორ აგავს ისე სულ მართლა ძალიან კოპი გამოზედი გამოჭრილი მამამისი გენი ეტყობა, ჰა? კი ეტყობა, ეტყობა, ეტყობა. ქალბატონო, აი ეს ახლა დავშპაკლე რაღაც თუ და სულ აბა ნახეთ ეხლა ქალის თვალი მაინც. რავი, აბა რა. რავი, აბა. ხო, არა უშავს, ხო, არა უშავს, არა. ეხლა რა არის იცი რა? წავა. ხო წავა. კი, წა. ეხლა ისეთი ხელი ნახე მე რომ ეცვალა დედა გეკუტნა დედა ის. მემდური საერთოდ ეხლა შპალიერი რა როგორი გავაკრათ რა. შპალიერი. რავი, არის აბიჩნი რა გერმანულების. ხო. არის მოიუში. ა მოიუში. რომელი გინდა თქვენ აბიჩნი ეს არის? აბიჩნი ეს არის, ეს არის მოიუში. დედა რომელი გინდა? ა ხო, რა იყო? მოიუშიო, ა? ჰე, მოიუშიო. მოიუში ჯობია. ხო, მოიუში. გადააკრა მერე რაღაცა. აბა, ექიმო, ბოდიში. მერე რაღაცა გარეცხავ. როგორ არის საქმეები? ძალიან კარგად, აჰა. შეხედე. მშვენიერია, რა გინდა? ხო, კაია. კაია, რა გინდა? მალადეც. ბოდიში რა. თქვენ თავსა და უხრობა. ალო! ხო. ქათამი ავარიაში მოყვა? შენ მომხედე ეხლა. საოპერაციოში შეიყვანეთ ეგრევე? ხო. ხო და წყალი დაადგი. ხო, რა ხელი დამხვდეს. ხო, კაი. ვაი! ეს ვიღა არის? ვინ არის ეს გოგო? რა შვები? რას გავხარ, რას რა შვები? გელაცვალ, სახე იქით არის, იქით. სახე. გოგო, ესა ბიჭი არის, გოგო კი არა. გადი იქით რა. ეს არის 14. რამდენი გიჟი დაგეს ახლა? სულ მოდი, მაგრამ ჭირია. ბარემ ამასაც მივაკანცოკებ რა. ხო. და გავიქცევი, გინდა დღესვე. დღესვე? ხო. მოდი ეხლა შენ გადი ცოტა ხანი. ხო, ცოტა ხანი გადი და მერე შემოდი დააკანცოკე, კაი? კაი, ქალბატონო, ჯანმრთელობა რა ვიცი. ხო, კარგად იყავ. ბიჭია თუ კარგად იყავ. რაც არის. დავაი ჯიგარა. ე, ნელა ბიჭო. კარგად იყავ. გაგეხმა შენ ახლა და გაყდები. ეხლა მომხედეთ. ეხლა მომხედეთ. არა ეხლა მე ჩემზე არ იფიქროთ, ჩემზე არ იფიქროთ. უბრალოდ მთავარი ექიმი გვაძალებს, აი უფრო მინდა რომ რაღაც დაგელაპარაკოთ, აი მუშის ფული რომ მაინც გავისტუმროთ, იმიტომ რომ იმუშავა ეხლა კაცი ელიავაზე იყო და თუ შეიძლება რომ აი თქვენ წამოვიდეთ, მაინც უფრო დაველაპარაკებით ერთად. მთავარ ექიმთან შეგიყვანთ, ყველაფერი იქნება თავის დროზე. არა უშავს, თამაშირი გვაქვს, კაცო, თეთრი გვაქვს, არ არის პრობლემა. მოვა, შენად იყო მუგეში..